მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის მიმდინარეობს ტაროს გაშლა, უფრო სწორად თქვენთვის უნდა გაიშალოს ორაკული, აი ეს ძალიან კეთილი, პოზიტიური ინფორმაციების მომცემი ორაკული. ჩვენ ყველას გვიყვარს ეს ორაკული, ეს ძალიან მიყვარს. Da, ვისაუბრებთ ჩვენ ასეთ თემაზე. Ra sabedis ero moment ebi gelo debat. Ehla am sabedis ero moment ebis gagonebazi arshegeshindet. Sabedis ero moment ebi sheleba iqos sikharuli, moulodneli, ragatsa bedniereba, kho? Aba vnakhot, rogo sheitsleba tkveni akhlo momavali. Ai zalyan ise utspat, rogo shetrialdeba siketisken. Vnakhot. Bedi, bedis khazit. Ra gizeriat, ai modit ase vnahot, bedi schazit, ra gizeriat, momavlidan, ra modis tkvenken, shem khedot. Tkventvis gaishleba orakuli. Aba vnahot, shem khedot, je rogor khedavt tkven. Ძალიან მიყვარს ეს შეკითხვა, იმიტომ რომ ზოგადად ხოლმე გავიგოთ თქვენ ეხლა რა სიტუაციაში იმყოფებით. თქვენი განწყობა, თქვენი მდგომარეობა, თუნდაც ფიზიკური, სულიერი და ასე შემდეგ, რა სიტუაციაში იმყოფებით. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? შევხედოთ, ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ. ვინ არის ეს პიროვნება თქვენს გვერდით, ვიზედაც გეფიქრებათ? სერიოზული პიროვნება. აბა ნახოთ, ეს ვინ არის? Ehla ve getqvit, razats vambob. Ehla ve gagishifravt, rats mak mkhvedelobashi. Moklet, pirovneba, vizedats tken fikrobt, vints aris zvirfasi adamiani da es pirovneba tkens gverdit rom aris tken zlierat gznobt tas. Ეს არის სერიოზული პიროვნება, ეს არის ერთგული პიროვნება, ეს არის ფინანსურად ძლიერი პიროვნება, ეს არის კარიერულად განვითარებული პიროვნება. Moklet, aseti bedinereba rotsa modis, ikve chasaprebulia, ase vtkvat, demonits, kho, uarqopiti zalebis sakhit, kho. Ratkmaunda, chasaprebulia kalbatoni, gveltamze. Kvertkhebis dedopali. Mistiuri kalbatoni. Რომელსაც შეუძლია გააფუჭოს ეს ურთიერთობა თუ თქვენ გონივრულად არ იქნებით, თუ თქვენ არ გაუფრთხილდებით ამ ურთიერთობას. ცხრიანის კვერთხები, ცდელობა ამ ქალბატონისგან. ცდელობა შემოიპარება. შეიძლება დაგიახლოვდეთ, გაგესაუბროთ. გაგესაუბროთ, ვითომ თქვენიანია და ვითომ თქვენს ინტერესებს იცავს. შეიძლება ეს იყოს უკვე და გეცნოთ თქვენ. Შეიძლება გეცნოთ ეს სიტუაცია. Შემოიპარება მოკლედ თქვენ ცხოვრებაში, ვითომ თქვენიანია, მაგრამ იცოდეთ, რომ მისგან გელოდებათ, რა იცით, აი მოღალატე ადამიანი რომ არის, ჩამშვები ადამიანი რომ არის, ხო? აი რაღაც აი ესეთი. მისგან მოდის ინფორმაცია, ძალიან ისეთი ინფორმაცია, ენების ტრიალი, ნუ რაღაცა ინფორმაციებსო დახლართავს ესე, რომელიც აი სრული დარწმუნებით გეუბნებით, რომ შეიძლება ამ ინფორმაციამ გააფუჭოს თქვენ შორის ურთიერთობა. ამიტომ ფრთხილად იყავით, თუ ვინმე შემოვა თქვენ ცხოვრებაში ქალბატონის სახით, ქალბატონის. ეს უნდა იცოდეთ, რომ მას სურს დაგაშოროთ თქვენ აი ამ პიროვნებასთან. Ai ampironebastan, ai? Ezaris monetebis mepe. Ezaris șesanișnavi meugle, șesanișnavi mama, rogurțaseti, șesanișnavi șvili. Moglet mama ca ți-l omesat areșleba, arțăm șobeltan mocceva, arț meugle san mocceva, arț aquareltan mocceva, arț șvileptan mocceva, gesmit, ai ezaris, ai țalian meugas mezgațira, și aquare bulivar am gațe, ai am gațe. Am gații dan modis moglet tkvenken. Didi sikete. Da ai am siketeshi, unda ro ai am pirovnebas kheli shegishalot. Gaithvalisinet. Gaithvalisinet es. Ekhla vnakhot, ekhla shevkhedot, ekhla gzeldeba ekhla. Ese
adre ar morceba ceni sau barici de minda. Ese gii, meșe vechi trei asete, meșe gii tva dausui, uragutan. Rogor credat tkven ehla. Tkven situația ehla aseti chans. Situația, roca tkven schorbași aris virpasi mamagaci, da, vigața etsteba, rom agartvat es. Bedinireba tkven. Შეიძლება მას აცარფერი არ გამოუვიდეს ამ მამაკაცთან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეცდება რომ აი თქვენ არ იყოთ ბედნიერი, გესმით? აი ეს გაითვალისწინეთ. მოდით ვნახოთ ახლა ეს მცდელობა, აი ეს მესამე პირის ჩართულობა რამდენად გავლებთ, რამდენად ავნებს თქვენ ცხოვრებას, შევეკითხოთ. ამის მომავალში როგორ ხედავს ამ მესამე პიროვნების, ანუ ქალბატონის ჩართულობას რამდენად ავნებს თქვენს მომავალ ცხოვრებას, მომავალს. Რამდენად არის პერსპექტივა? ისევ იგივე ამოვიდა. ისევ ის ქალი ამოვიდა. მოკლედ ძალიანაა გააქტიურები, გააქტიურებული. ზეაქტიურად მუშაობს მისი გონება და ჩართულია ამ ბოროტებაში, რომ რამენაირად, როგორ რაღაცნაირად, აი თითქოს შეიძლება დღე და ღამე არ ძინავს. Ai șurit are ahusili. Șelba ragața că znobați conesc am cațis mimart. Magram, ai am cals, am cațtan. Vințarist quentan, am as ara perier gamu vom asta. Soret ai sa borot examas. Rom quentan gamu uvida. Magram am asta ara perier gamu uva. Modit na hot echlam. Rugor hedavs ai am cals. Mim dinareț els, quentan dag al șirebit. Მიმდინარე წელს თქვენთან დაკავშირებით რა სიახლოვეში ხედავს, აბა ნახოთ, რა ურთიერთობაში ხედავს, შეხედოთ. რა ურთიერთობა ეს? რა ურთიერთობა? მოკლედ, ეს ქალი შემოდის, ისე სხვანაირად არ შემოვიდოდა. Რომ ხედავს თქვენს ბედნიერებას, აი ნახეთ თქვენს ბედნიერებას რომ ხედავს, მას აქვს ჩაფიქრებული რომ თქვენი გზები გაყაროს, ასე ვთქვათ. თქვენ იქით წაფიდეთ, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება კი აქეთ. თქვენ იქით, ის აქეთ. მოკლედ დაგაშოროთ. ეხლა მე მაინტერესებს ჩაფიქრებული პიროვნება, კონკრეტული მამაკაცი, ვიზედაც ვსაუბრობ, ვინც არის ასეთი ძვირფასი თქვენთვის, როგორ ხედავს მის გრძნობას, რამდენად მნიშვნელოვანი ხართ მისთვის. Randinat mișnulovani hart mistris, rasa interesua, rasa interesua informația ce am avut, congratul lui Pirovne mistris. Ehat, când tu ton mihute bit vizita țarii sau pari, rad cum au des, el a zis, ar rezonir de pa, intr-o, când ehat zanea beuni, e țarii sa geru gașla, e scu personalul gașla arari. Când tu ton mihute bit vizita țarii sau pari, bavna, cu draga gzeleba e kneba, congratul lui Pirovne ba, კონკრეტული პიროვნება, როგორ ფიქრობს თქვენზე, მისი ფიქრები, მისი გრძნობები. ამ პიროვნებისთვის ნახეთ ძალიან მნიშვნელოვანია რა სიტყვის ხალხი. იმიტომ რომ, იცით რა არის, ამ პიროვნებას არ უნდა რომ სახელი გაუფუჭდეს, გესმით? არ უნდა რომ სახელი გაუფუჭდეს სამსახურში, საზოგადოებაში, აი მოკლედ რა, აი ესეთი სიტუაცია. ცხრიანის მონეტები, მამაკაცი რომელსაც არავინ არ ყავს, და თქვენს მერე იქნება მარტო. იძულებულია, იძულებულია რაღაცა ნაბიჯები გადადგას და მისი მდუმარება ჩანს. მისი მდუმარება თითქოს თავს ეუბნება რომ უკან დაიხიოს. რომ რაღაცნაირად თითქოს დისტანცია ურჩევნია ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ გონია რომ რაღაცა პრობლემებს მოიტანს. თქვენკენაც და მისკენაც. Ამიტომ ამჯობინებს უკან დაიხიოს. აბა რამდენად გაწყობთ თქვენ ამ პიროვნებამ რომ დაიხიოს უკან? ოხო, ხო, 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 ეს ქალი ისევ გამოჩნდა. ისევ გამოჩნდა ძალიან მიზანმიმართულად ერევა აი ამ ურთიერთობაში. მიზანმიმართულია თქვენი დაშორებისთვის რა, აი რაღაც ესეთი ჩანაფიქრი აქვს სასწაული. აბა ვნახოთ, რამდენად მიაღწევს ეს თავის ჩანაფიქრს, მოდით ესე დავსვათ შეკითხვა. ვერ მიაღწევს.
Chiar dacă zilele care sunt armate de neli, vizitați sau brăbt, nu xoxte bine că oracolii are suprimată porul, că musafule pe bieda, acidan informația zvigept. Vacte oracle băsii preps, agretve ai amnișnepsat, masteps, da, tuiton rătșoveli tari că muhatoli, xo, zilele care sunt adamieni, romelit abas site oreba nu xot. Rvianis kvertxebi, iqureba ragats iknebs rame perspektiva gamojdes, ikneb rame shansi gamojdes, rom amas moejidos, ai tsaltsaghebuli khavse qideboda, kho gagigiat, tsaltsaghebuli khavse. Isia amkatsis sakmia sakme dges. Arunda amurtiertobis datmoba, arada arunda. Karmuli arkani amovida gamaptkhilebeli, gaptkhileba. Gaptkhileba rogorc tkventvis, aseve im mamakatsistvis nakhet. Amovita juari, rom ptkhilat iqot amurtiertobashi. Ragatsa aris, ragatsa tsqalkvesha dinebebi aris. Ise da ise amodis khali, romelis es ari meore khali. Ეს არის ქალი, რომელიც სავარაუდოდ უნდა იყოს ამ მამაკაცის მეუღლე. ან გაშორებულია, ან უბრალოდ ცუდი ურთიერთობა აქვთ ამ კაცთან, ამ ქალს ერთმანეთთან. ვაშევხედოთ შემდეგ პერსპექტივებს. თქვენ სათხართ. Მოკლედ, აი ამ ბრძოლაში, როცა ორი ქალი იბრძვის, რომ რამენაირად გამოგლიჯონ ეს მამაკაცი, უპირატესობა აი ამ ეტაპზე არის მათ მხარეს. ესმით, მათ მხარეს არის უპირატესობა. Მე მაინტერესებს ახლა ესეთი საკითხი. რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა, რომ შეინარჩუნოთ ეს კაცი? Randinat ca în perspectivă roșie și n-aș urmări să mă și să vă gândiți hotă bă. Rvianis tase bichans, act kveni pikrebim, dumareba, dardi, ex isa șuat his gza chans, ori adamiani șehvedra chans, bă, n-a fost sasi harulu șehvedra, zalien argi șehvedra chans, Atianis ხმლები ჩანს, ათიანის ხმლები ზოგადად ეს არის გზა, რაღაც ახალი ამბის დაწყება, ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, ახალი ციკლი. Დავა ვნახოთ, შევხედოთ მაცნე, რა კარგია გზიდან მოდის მაცნე. Იცით, ორაკული არის რებუსივით. Რებუსივით არის, აქ გზა, აქ მაცნე. Ესე იგი გზიდან მოდის მაცნე ძალიან კარგი ამბავით. Ამბავ ნახოთ ცხრიანი თასები. Ცხრიანის თასები, რაღაც კარიერული, რაღაც მატერიალური ძალიან კარგი საქმეა. Აბა ვნახოთ, შევხედოთ. Მატერიალური. Უძრავი ქონების რაღაცა ამბავია, იცით? Ამ საქმის პარალელურად თითქოს მოდით აბა ვნახოთ ერთი. ეს კაცი რა შუაშია ამ საკითხთან დაკავშირებით? Აბა ვნახოთ. Ისევ ამოდის ხალხი. Vin razitquis ais khalqi, chori kana maqurebeli khalqi. Tskhrianis monetebi. Itit rogorc chans, rogorc vkhedav, es uqe momxdaria es ambavi. Es uqe moxda es ambavi da nu natsilobri ragatsa ekhlats khteba. Ide bolomdi arali damtavrebuli. Ak chankhart tken da is katsi tsalke chanta, tkens tsalke chankhart tskhrianis monetebi. Ai ესეთ ნაირად არის. Ექვსიანის გული, ფორტუნა. Ნუ სასწაულებრივად შეიძლება შემოტრიალდეს ეს ამბავი. Ეხლა ამ ეტაპზე თქვენ გაქვთ დაპაუზებული ურთიერთობა. Და რაც შეეხება ფორტუნას, ეს არის სასწაულებრივი შემოტრიალება ამ საქმეს და ვნახოთ აბა საით შემოტრიალდება, რანაირად შემოტრიალდება. Მოდით ახლიდან. Თავიდან გავშლი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არკანები ამოდის და ესე არ ამინდა. Რაღაცა პერსპექტივა, ფორტუნას მოყვება, რაღაცა პერსპექტივა ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ფორტუნასთან ერთად რაღაცა მოდის მომავლიდან ამ ურთიერთობაზე ვსაუბრობთ ჩვენ. Რომელსაც რო იტყვიან გართმევენ ორი ქალი, გართმევთ ორი ქალი. Აა ნახოთ შურთ. Მოგეთ ფორტუნას მოაქვს თქვენკენ, აი ეს.
პირველივე ამოღებული კარტი ამოვიდა ეს. Შეკითხვასთან დაკავშირებით, რა მოაქვს ფორტუნას მომავლიდან? Აი ეს მოაქვს: ბედნიერება, დაოჯახება, სიკეთე და სიხარული. Ai să დავამთავროთ ჩვენი დღევანდელი საუბარი. Არ ვიცი, რაღაცები მოხდება, რაღაცა მოვლენები განვითარდება და განვითარება ექნება ასეთი. Ეს იყო საჯარო გაშლა. Ეს არ იყო პერსონალური გაშლა, ეს არის საჯარო გაშლა და აქ ყველაფერი არ ჩანს. Უბრალოდ, აი ამ საჯარო გაშლაში სულ რაღაც აი 15 წუთი, ხო, 15 წუთი ხომ არ გამოჩნდება იმ თვეების რაღაცა პროცესები, რაღაცა მიმდინარე პროცესები, ასპექტები და მოვლენები, რაც უნდა მოხდეს. Ყველაფერი განვითარდება ისე, რომ თქვენკენ მოდის აი ეს ბედნიერება. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ ვიდეოს ქვემოთ, ვისაც გენიშნათ ეს ინფორმაცია და ვისაც როიტყვიან აი როგორც გებედნიერად ეს ინფორმაცია რა, გაგახარათ ამ ინფორმაციამ, ძალიან აუცილებელია თქვენი მხრიდან მადლიერების გამოხატულება. Თქვენთვის არის მნიშვნელოვანი ეს მადლიერება ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს, სხვათაშორის აი ამ არკანის ქვემოთ იდო ეს. Ისე რომ გამეგრძელებინა ეს ამოვიდო და ნახეთ. Ესე იგი ეს რას ნიშნავს? Ეს არის დაწყვილება, მუდის შექმნა და ნიშნობის ბეჭედი, ქორწილი. ხვდებით ალბათ ხო რაზე გვაქვს საუბარი და როგორ გამითარდება ეს ურთიერთობა. მიუხედავად იმისა, თუ როგორ იბრძვის ორი ქალი თქვენს წინააღმდეგ. Აი ესეთ ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. Მოკლედ, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებართ, რომელი აპლიკაციაც გაქვთ. ვიმეორებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. ისეთი მომავალი, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.